მე ვითხოვ ექიმს კაცს აქვს კარტული კრიზი. რაღაცა მძიმე ინტოქსიკაცია ჰაბიტუსით, ძლიერი ანემია და ეს ავტომი ძინა ავტომი. მიყავთ ისე რომ არა ექიმი არ გაყოლო და არც ისე არის საქმე. და დღეს ხომ იყო? დღეს რო იყო უთხრა ექიმმა ჰიპოტონიკი კრიზი გაქვო. 220 ან 120-ზე მე უთხარი ჰიპოტონიკია დიდო მეთქი არა 190-იო. კაი, სულ ერთია. მითხრა ხომ ჰიპოტონიკი კრიზია. კრიზი აქვს ეს ნიშნავს რომ კრიზისი უნდა იყოს გადაიმოწმოს წამების შემდეგ. გადამოწმოს ერთჯერ, ორჯერ, სამჯერ. ეს კი პროცესში თავს იცავს, დასასავი ადამიანი. ეს ამათ სვიდში აქვს. ეს აკითხები არიან თუ ფაშისტები არიან, ვინ არის ესენი? ესე იგი ზეგი ისე უნდა ჩახდო. რატო ხარ? ასე რეკო. თან უნდა აღმაჭიშენ? ჰიპერტონული კრიზი დაუსვა და ჰიპერტონული კრიზი ჭირდება, კაუტოლი ჭირდება. ექიმი ჭირდება, არა ყავს ექიმი. ბადახი რატო პალატში ხარ? პალატში ხარ.